ეს არის შესანიშნავი აქცია. ჩვენ ხშირად ვატარებთ აქციებს, წიგნებს ვჩუქნით სამხედრო ნაწილებს. ეხლა ეს აქცია ეძღვნება წიგნი გისოსებს მიღმა. ვუგზავნით საჩუქრად პატიმრებს და იმედია, ისინიც გახდებიან ჩვენი აქტიური მკითხველები. ჩვენ ძირითადად შევარჩიეთ ისეთი ლიტერატურა, რომელიც მათ გამოადგებათ და ჩემი სურვილია, რომ ღრმად ჩაიხედონ, წაიკითხონ ეს ჩვენი ნაჩუქარი წიგნები და გახდნენ დადებითი გმირები, დაუბრუნდნენ საზოგადოებას და გახდნენ საზოგადოების აქტიური წევრები. მადლობა მინდა ქალბატონ ონოს და მის თანამშრომლებს გადაუხადო იმ საქმისათვის, საქმეს, რომელსაც თანადგომა ქვია, თანადგომა, რომელიც ასე ჭირდება დღეს ქვეყანას, საზოგადოებას, ადამიანებს, რომ მცირედით მაინც გაუთმოს გული, წაიკითხონ ეს წიგნები, ჩაფიქრდნენ და ეს იყოს ეს საქველმოქმედო აქცია გადამდები, შემოგვიერთდნენ სხვა სამსახურებიც, რომ პარასკევისთვის ჩვენ ეს წიგნები გავუგზავნოთ საპატიმროებში იმ პატიმრებს, რომლებიც ასე ესწრაფვიან თავისუფლებას.